ძირითადად მაინც მისალოცები დაბადების დღეს ბარათებს ვაკეთებთ. ასევე ყოველდღიური, რომელიც შეგიძლია ნებისმიერი რაიმე დღე მიულოცო საყვარელ ადამიანს. Ატარებს აკეთებ თუ დიდებს? ატარო პეპლებს თუ აკეთებ? ერთიანები ხო? ძალიან დიდი ყურადღება ჭირდება, რომ გამოგივიდეს სიმეტრიული. აი დავასრულებ გოგოებო, ჩემი ბაჭიები, მისალოც ბარათ დაბადების დღისთვის. შეიძლება სურვილის სამიხედვით სხვადასხვა ფერები დავამზადოთ, აი ესეთები.